მერცედესი, ხო? და მეტი რა მანქანა ყავთ ახლა ევროპელებს, ხო? ოპელი? აი შეხედეთ. ყველაზე განსაკუთრებული გვაქვს Sony-ს აუდიო სისტემა. Sony-ს აუდიო სისტემა. დამთავრდა Toyota Prado. 500 ავტომობილი გვეყოლება ერთ თვეში. ვინ აწყობს? ჩინეთის ქარხანა. Camry-ს ვინ აწყობს? Corolla-ს, რა ვჩიტრეს, ყველა ეს იწყობა გელენვაგენი Mercedes-ის ჩათვლით იწყობა ჩინეთში. ძალიან პოპულარული. მე არ ვიცი, აი თქვენ ნახავთ გელენვაგენს, ჩვენ რო შემოვიყვანთ. აი შეხედე უკან სალონს. გიო, აბა ოთხი მაკუჩით არის ეს მანქანა. ნახეთ როგორი სპორტული დიზაინი აქვს. ახლა რომ ხვალ გათხოვდე და მეუღლის დედამ ან მამამ გასაღები ამის რო დაგაკავოს ხელში იქნები კმაყოფილი? ძალიან ბედნიერი ვიქნები, კი. აი შეხედეთ. აი უკან შეხედეთ. ოთხი გრუშიტელი. ეს ეგრეთ გრუშიტელი ხო, გრუშიტელი. მაყუჩი შეხედეთ. აი შეხედე ქეთი. აი უყურეთ, ყველა სიდენიები გადაწიე გიო. აი უყურე ქეთი. ყველა მაყურებელს აჩვენე და მე მინდა მაყურებელს უთხრა. გელა ბარკალაიასი საქართველოში 90% ჯერა. არ ჯერა ჩემს კონკურენტებს და არც უნდა რომ დაიჯერონ და ამიტომ თავს იკლავენ და რას არ შვებიან, ხო? მაგრამ ვეუნები. მოიყვანე ნებისმიერი რაბჩიტირე. ხო ღირს 50,000 დოლარი. ნებისმიერი მოიყვანე, ვთქვათ, Camry და ნებისმიერი, რა ვიცი, მაკდონის მანქანები, ხო? ოთხს ჯობია ერთად. 10 წლიანი გარანტია აქვს, 10 წლიანი გარანტია. ჩვენ არსად არ მივგდივართ და არ მივრბივართ. ჩვენ რო ვეუნებით გარანტიას ვაძლევთ, ზნაჩიტ ვაძლევთ გარანტიას, თორე აქ ვინ გაგვაჩერებდა, ხო? აბა მოდი ქეთი აქედან შეხედე. მოდი, ეს შავი რაღაცა ფერი არის ძალიან მაგარი, ხო? აქედან შეხედე. ჩრდილში შავია, მზეზე ლურჯი, ჭყვიალებით. და არის, აი, ძალიან მაგარი ფერია რაღაცა. ეს შავია უფრო, ხო? დიახ. ეს უფრო შავია და ეს უფრო რაღაცნაირი ფერია. ლურჯში გადის. მე არ ვიცი. ეს მანქანა. ზვიადი, აბა გამოდი. ზვიადი, შენი ავტომობილიც იგივეა, ხო? კომპლექტაცია. მაგრამ სალონი არის სხვა ფერი. აი შეხედეთ რა ფერი სალონია. აი ეს არის ევროპა. უყურე, ეს.